Prisme orena khavarshi rustavelis gamzriden aktsiis monatsileta umetesobam samebis sakatedro tadzarshi gadainetsvam sadat samadlobeli paraklisi shedga. Kartol moerma dges sakutari identoba da fiksira am ganzkhadebit mimerta mrels patriarkis korepiskopos maiekoma da politikuri ganzkhadebebits gaaketa. გადავიხედოთ და რა ხდებოდა 26 მაისი გავიხსენოთ 7 ნოემბერი გავიხსენოთ და ყოველდღე მაგი იყო მაგი ხდებოდა საქართველოში დღეს გამოდიან ეს ვაჟბატონები და რაღაც ჩვენზე ლაპარაკობენ რაღაცა ცოტა ჭკვიანად იყვნენ და არ შევეშალოთ იმ ხალხში არ შევეშალოთ ვინც პასუხს არ მოთხოვს პარპაშის დრო უნდა დამთავრდეს მაგათი პარპაშის დრო ჩვენ ვერანაირ უცხოეთი ვერ გვაიძულებს რომ მაგათ დავემონოთ და ეხა მაგათ ასეთ რაღაცებს უყუროთ ხან არც ვიცი რა რას უწოდებდნენ დღევანდელ აქციას ხან მაგის ხარდაჭერები გამოვიდნენ თვითონ ვითომ არჩანდნენ რას უშვებოდნენ ერთ ციხეებში აუპატიურებდნენ და ვიზე გამოდიან დღეს ვიზე ამბობენ რომ მოძალადეები ვართ ბიზნესებს ართმევდნენ კანონს ყოველდღე ცვლიდნენ ცოტა ვაჟკაცურად დახვედრათ უნდა დახვდებით ჩვენ ვაჟკაცო არავის არ ვემუქრებით მან ჭკვიანად იყონ მართლაც ერთხელაც იქნება ერი არაპატიებს ჩვენ ვცდილობთ იმ